იაპონური ტექნოლოგიური გენეტიკა და ჩინური ინდუსტრიული ექსპანსია. ასე გამოიყურება გლობალური რობოტიზაციის დღის წესრიგი. წლევანდელი ეკონომიკური ანალიზი აჩვენებს, რომ თუ იაპონია რობოტების წარმოების ტვინს ფლობს და მსოფლიო ექსპორტის თითქმის 45%-ს აკონტროლებს, ჩინეთი ამ ინტელექტის უმსხვილეს პოლიგონად იქცა. პეკინმა მოახერხა ის, რაც აქამდე წარმოუდგენელი იყო. ქვეყანამ რობოტების სიმჭიდროვე ყოველ 10,000 დასაქმებულზე 500 ერთეულამდე გაზარდა, რითაც ამერიკის ინდუსტრიული მაჩვენებლები უკან ჩამოიტოვა. საქმე მხოლოდ ქარხნების მექანიზაციასთან არ გვაქვს. საუბარია ჩინეთის სტრატეგიულ პასუხზე დემოგრაფიულ კრიზისზე, სადაც დაბერებული მუშახელი ციფრული პროლეტარიატით ნაცვლდება. რობოტიზებული სამყაროს კონტექსტში განსაკუთრებულ ყურადღებას სამხრეთ კორეა იქცევს, რომელიც სიმჭიდროვის კუთხით აბსოლუტური მსოფლიო რეკორდსმენია. აქ ყოველ 10,000 დასაქმებულზე 1012 რობოტი მოდის. ეს ნიშნავს, რომ კორეულ წარმოებაში ყოველი მე-10 თანამშრომელი მანქანაა, რაც ელექტრონიკისა და ნახევარგამტარების სექტორის თითქმის სრულ ავტომატიზაციაზე მიუთითებს. არსებული რეალობა ასახავს იმასაც, რომ საბოლოოდ დავემშვიდობეთ იზოლირებულ მანქანებს და შევედით კობოტების იგივე კოლაბორაციული რობოტების ეპოქაში. ხელოვნური ინტელექტის ინტეგრაცია რობოტებს გარემოს რეალურ დროში აღქმის უნარი შესძინა, რაც მათ ადამიანებთან უსაფრთხო ფიზიკურ სიმბიოზში მუშაობის საშუალებას აძლევს. ამას ემატება ჰუმანოიდური რობოტების კომერციალიზაციის ფაზა. ტესლას ოპტიმუსი და Boston Dynamics-ის მოდელები ლაბორატორიებიდან საწყობებსა და სერვის ცენტრებში ინაცვლებენ. ეკონომიკური თვალსაზრისით ავტომატიზაცია ფუფუნებიდან ეგზისტენციალურ აუცილებლობად ტრანსფორმირდა. ინვესტიციის უკუგების ვადები მნიშვნელოვნად საშუალოდ 2 წლამდე შემცირდა, რადგან ტექნოლოგიური კომპონენტები გაიაფდა, ხოლო მათი პროდუქტიულობა გეომეტრიული პროგრესიით გაიზარდა. მიუხედავად იმისა, რომ იაპონური გიგანტები ფენექი და იესკავა ტექნოლოგიურ სუვერენიტეტს ინარჩუნებენ, ჩინური ბრენდები, როგორიცაა ესტონი, აგრესიულად ითვისებენ ბაზრის 25% საშუალო სეგმენტში. პარალელურად დასავლეთში ვაკვირდებით რესორინგის ფენომენს. კომპანიები წარმოებას სამშობლოში აბრუნებენ, რადგან რობოტების პირობებში მუშახელის სიძვირე განვითარებულ ქვეყნებში დაბრკოლებას აღარ წარმოადგენს. სურათს სრულყოფს პროგრამული რობოტიზაცია, რომელიც ექსპერტებს რომ დავუჯეროთ, თეთრ საყელოიანთა სექტორს უტევს. რობოტი ხომ მხოლოდ რკინის კონსტრუქცია არ არის. ის უპირველესად ალგორითმია, რომელიც ფინანსებს, ლოგისტიკასა და მონაცემთა ანალიზს ადამიანზე უკეთ მართავს. მსოფლიო იმ წერტილამდე მივიდა, სადაც სახელმწიფოს სიძლიერე, არა მოსახლეობის რაოდენობით, არამედ მისი რობოტული კოეფიციენტით იზომება. პროცესი მიწოდების ჯაჭვების კარდინალურად დამოკლებასა და წარმოების ლოკალიზაციას იწვევს, რაც გლობალურ პოლიტიკაში ახალ იერარქიას აყალიბებს.